მოგი საუბრებით მეგობრებო. დღეს ჩვენ ვაგრძელებთ NBA 2018-ის თამაშს. Და მოდით დავიწყოთ კარიერა რომელიმე კლუბის სახელით, ასე ვთქვათ. ძალიან მოგეწონა თქვენ მეგობრებო ეს თამაში. კი გამიკვირდა, რომ ესეთი გამოხმაურება მოყვა თამაშს, მაგრამ ნუ თავარია თქვენ მოგწონთ. Და ამიტომაც მე დადავწყვიტე, რომ გავაგრძელო ეს თამაში. კარგი, მოდი დავიწყოთ, აბა ნახოთ რა ხდება კარიერაში. რა რეჟიმებია? აქ დავიჩით ახლა გუნდს, მოდი ავირჩიოთ აი ეს გუნდი. აი ეს ვინ ყავს თო? ეს ვინ არის ბიჭო? ეს ვინ არის ბიჭო? ჩვენი ის არის ეს თო? მოიც მოდით შევქნათ აბა ჩვენი პერსონაჟი დავამსგავსოთ ჩემს თავს რომელი უფრო გავს ხა ტიპაჟით და ეს არა თუ ხელუყები არ მაქვს აიცაჩი ეს არა აუ ო ეს იმას გავს რა ქვია ეს იოზილი მესუთ ეს ჩეკი ჩანი არ გვინდა აკ ალბათ ეს ალბათ კარგი ესე ეს რა გვაქვს ჩვენ სკუ ა თავის ბაზარი არა დიდი თავი არ გვაქვს მოდი 50% გავაკეთოთ აი ეს არის თავის სიგანე ეს არის სიმაღლე მოდი 50% გავაკეთოთ. აა, წარბები. მაინც ანარი წარბები მაქვს. იმენა ესეთი? არა, ესე წარბი არ მაქვს. მაინც მოიცა. ო, აი ეს არის. თვალები. თვალების ფორმა ეხა. არა, ესეთი ტიპი არ ვარ, არა. მოიცა თვალები. რა ძნელია შენი თავის შექმნა თამაში. აიცა და. ანუ თოლები მაქვს. ეს იმენეს ტიპი არა ვაცი. არა ესეთი არ ვარ, მოიცადე. მოიცადე. ესეთი ვითო? აი იყოს ესეთი. ხომ წარბები ცოტა შევცვალოთ. მოიცა. აი იყოს ეს. და თვალისფერი მწვანე. არა ესეთი მწვანე არა თუ ძალიან მწვანეა ბიჭო. სხვა მწვანე არ გვაქვს? აი მენა ესეთი ფერი მაქვს თო. კი. ცხვირი. აი ეს დავაყენოთ ჩვენი პერსონ. ნა, ეს დავაყენოთ. და ცხვირი. სოკოი ფუცხვირი. აი ცოტი. არა ესეთი არა, თოთ ესეთიც არა. ნორმალური კაი ცხვირი მაქვს რა. აი ესეთი ალბათ. ყურები არაფერი განსაკუთრებული. არა. ესეთი არა. აი მენ. აი ესეთი ალბათ. ტუჩები მე დაბერილი. არა ტუჩებიც. აიცა. ალბათ ესეთი. ო ნიკაპი. ნიკაპი რა ხდება ეხა ნიკაპზე. აიცა. არა ესეთი ნიკაპი ნაღად არ მაქვს. ცოტა გამოვწიოთ. ბიჭო არ მგავს მე დო ეს რა არის. ეხა ეს მე ვარ. რა აი, მოდი წვერით მაინც იქნებ დავემსგავსოთ. პრიჩოსკა. პრიჩოსკა ესეთი რა. თმისფერი. წითელი არა და. მეტი ფერი არ არისო. აი, იყოს ეს ფერი მაშინ. ეს რა არის? აა, ეს სტილი ჩვენი წარბების.
ჭაბები მაქვს სქელი და ვაზეხოთ. მეცა. აი ესეთი ჭაბები. მორჩა, წვერი არ გვაქვს? არ მგავს ტიპი, იმენ არ მგავს მოუტიპი. წვერი რატო არ შეიძლება რომ გავაკეთო და? აი რა. მერე გაიხსნება ვითო? ნუ რა ხდება? ნუ კაი ხა ეს გვყავს ვით. და კაი მოიცა წვერი რატო არ არის ესე მართლა წვერი რო რა პონტია წვერი მინდოდა მე. ნუ მოკლედ. ესეა. ვა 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 ვა. ბოტასი. ესაა. აუ არ მინდეს. ეს არ მინდა. კარგი, მოკლედ რაც არის იყოს. აა ეს რა არის? რა არის? ნუ კაი, ჩვენი პერსონაჟი შევქმენით. წავედით ახლა კარიერა დავიწყოთ. ჰოპა. ეგ არის. ან დავიდეთ ამ კლუბში, გუნდში და აი ეს ჩვენი პერსონაჟი, რომელიც საერთოდ არ გვყავს ჩვენ. აა ეს ჩვენი მონაცემებია, როგორც ხვდები. კი. და აქედან ვირჩევთ ახლა. ანუ როგორი ტიპი ვიყოთ რა. აი ეკნა თუ რამე ვიცოდე, მეგობრებო. დეფენდინგ არ მინდა ახლა. ო, სამქულიან. მოიცა driving and finishing. ო, მოდი ეს იმენა ფინიშინგი ვიყოთ რა. ოპ, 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 სიმაღლე, სიმაღლე, იმენა მაღალი ტიპი გავიჩიტოთ. ასე ძალიან მაღალიც არ მინდა, შეკილო ნივით რო ვიყო, მოიცა. მოიცა ტიპი ვიყოთ რა. ეს ხელების სიგრძე. ესე. ეს რა არის? აა, ეს წონა. წონა ცოტა ისეთი რა. მაგრამ აი უყურეთ წონას ამ წონის მომატებასთან ერთად რეაქცია იკლებს, სისწრაფე იკლებს, ბურთან სირბილი იკლებს. Ну, რა თქმა უნდა, ეხლა ეს არის, მაგრამ სამაგიეროდ იკლებს ძალა რა. მოდი განხდრები ვიყოთ მაინც ისეთი სკილაჩი ტიპი ვიყოთ. ეს რა? აუ, ეს იმენა კუნთა როჟა ვიყოთ, კაი, ჰა, კუნთა ვიკი ვიყოთ. Choose your shooting hand. Right. Модит сация მე არ ვარ, ავირჩიოთ. Number 10 ნომერი ясно. Адари. Ана 10 რატო? 8. Ара 10. Болос 10 ვიყავ. А ეს საიდან ვართ? სამედიცინო უნივერსიტეტი არ არის აქ საქართველოს სახელმწიფო. აი კოლუმბია, კოლუმბიაში რატო მაინც ამაინც? აი კოლუმბია იყოს. Всё, ჩვენი Google's Play ოჩიტიშვილი შექმნილია. ჩვენი პერსონაჟი. Всё, finish. აჰა, ну დავიწყოთ ახლა ხო, მგონი თამაში. Давай. ჭი წვერი რო არ არის, მაგრად გამიტყდა რა. მოკლედ, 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 მოკლედ შეუდგეთ ახლა მეგობრებო თამაშს. შეუდგეთ. NBA regular season opener for a couple of teams. Thank you all for tuning in. So happy you're here. I'm ecstatic that you're here. And I'm really happy that Kenny and Shaq are here. Ladies and gentlemen, at this time, direct your attention. Ეს გამოტოვოთ. ჩვენ ზამენაზე ვართ. იდი ზაზას ვენასო. ჩვენ არ ვართ გამოსულები ასე ხარ? ой смит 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 ეს რა აა აი ჩვენ სად ვართ ნახე მოდი პასი მომე ბიჭო პასი ჩვენ გვენაც პასი მიე უმარას ვენაცვალე მოდი პასი გო პასი შოლა როგორ არის ბიჭო მე მომეცი ისე
Voilà. Oh. Miti, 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 miti. Na, anu martu ca orice s-ar e Alexander Isponti, da? Rogor să fii fașii, da? Ce s-a tocat? Opa, achte! Atunci, da. Tak, pasi momicit, pasi momicit. Momi, pasi. Hop! Hop, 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 hop. Davai. Oooo, egari, orkuliani, oho, ești bun. Samiani, am bun, iar opri. Orkuliani, odi, obiciu. Opa, e bine, da u parit, da. E gara pe. Imena zaza zgundeli ga uicit aici. Uza zaza zamena zi. Uita pasi. Da va brune tucan. Da va tena. Ara. Da mi brune. Ozda ori toți am negobrebo, ori cu lui Dugeven, nu ține am de Gevi. Tava parut, tava parut. Mira. Na, ide fare bărbă la rii, nu ți-a? Mhm, a vădeți. Pasi mome, pasi mome. A, o cam pasi iar șeiți leba e suiții, e suiții, e smain suiții. Pasi mome, ți. Pasi mome. Chapter nu am intrat, mă gândeam, mugam, mă cu chapter. Nu vreau nimic de aici, chapter. Dar tu zan care o ai, asta e care. Este care. Au, e hot zan momi. Oh! Ia să culie nici o opiți n-a hetu. Ar mă gori personajul pas. Da, mi-am gonit nenela mere, gemate, bara, i se ni rapia. Skile bira, asa tukat. Da imedia momovalshi, momovalshi ra nendela ru gamvitardebit, albat ak gamvitara personazhi da mere tsueriits ra, tsueri minda uvecho, tsueri minda, tore bavshgal person. Odia, shen tu ar chagigdo. Nakhi, na. Ara, ara ushavs, ara ushavs, chamodi ukan nomaras venda tsvali, chamodi. Chveni eria dasrules pirveli nakhivari. Uagept mainz, 23-27. Nu-i mara ușor. Ca orice ești comentatorul de gautișu. În jobe sic, nu-i uite, ro. Azgoni, ro, ce-mi fumas paras. Uite, dam tau, da, să ai mai ce are. Dam tau de bua. Cam o tau o patitez. Da, și evident, tam aș. O să dat hutmetit, o să dat sametia. Mai ore na hevaria. Macis. Bicho, ești artmeva rogora. Zaza, zaza tamashops. Zaza suen na solo, pasi ato amu zito. Modi, modi. Modi, ertis modi. Uuu, gaușo, ara, er gaușo, bicho. Modi. Nahe, nama gari zuheria kamaz. Bicho, nahe, pinteb so gora gete, bine, sine, altri alep zaragat sa eus, da. Pasimome, pasimome uda șepteno, pasimome. Na, șeni sa da mi para to. Da mi paris. Bicho, mi kai tamashi arvici, arvici, ma grames. Ce mi-a nebiho computeri, ia nu computeri tamashi. To veru paru, sa vrea tu surake te vedo. Nahi! Pfșini! Da ujarim dit. Nega raperi. Nok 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 raz pinta oldu. Hop çöni yavti. Zazza şemo uyum ne pas. Aba sam kuliyen, aba tu izam. Sam kuliyen ne bir agat. Argan mu gutis. Ai, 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 țartmeva, rogor ari turnu, bicho. X-it ari țartmeva, nu vede suhte. O, tribune și țavi de omara. Asi mai ita, bicho.
Ახეთ ბიჭებო რა დონეზე ვთამაშობ. მე მინა NBA-ში გავიძრე, საიდან საათი და. აბა თუ ჩარდი. ოუ, რაღაც აღარ გვიმართლებს მეგობრებო, აღარ გვიმართლებს, აღარ გვიმართლებს და შეფასება მგონი ძალიან ცუდი გვექნება. ზაზა. ზაზა პას არ მაძლევს. ზაზა ყურებს. არა, ჩემებიც ვერ თამაშობენ მეგობრებო. რაღაც. აბა თუ წა. აბა თუ დაგოჯარი მე ეს. Эй, чура мне кай ботасини мне, тоже 2 ка ботасина понти. Нахе 10 кулит вакет, то. Это мне уже нахе 2 дамтавда. Ту сарту дасула тамаши. Ара, мне уже нахе 2 дасула. Давай, давай, бича, бугус ну гавите. Мовикет там тамаш, ай вечвели мовикет просто. You here and in the win. Мой цей хлес ра. Морча тамаши. Хо, ай донები გვემატება. 5-დან 0 მივიღეთ შეფასება, ეს არ მგონია რომ დიდი შეფასება იყოს, მაღალი შეფასება იყოს. Ну, ара ушёл. Хо, დასრულდა პირველი матчი. ერთი სამქულიანი ტენეთ. Წავაგეთ აი როგორ ჩანს. აი. გადავედით ახლა. ეს რა არის აქ? Ну, симулятор. გადავედით შემდეგ матчზე, ეს ვისო თამაშებით. აუ, არ ვიცი მეგობრებო, ეს გუნდები დასახელები მე აი მოიცა. New Orleans Pelicans. შენგენა სულაც ეს ახალია ალბათ არ გამიგია მე ეს პელიკანს მე ვიცი ის ჩიკაგო ბულსი ლეიკერსი Here we are with Kenny the Jet Smith and the Big Diesel Shaquille O'Neal Ernie Johnson you're watching the NBA on 2K Sports And coming up in just a bit Ну вот ненела ненела შევალთ მუღამში მოვალ ცოტა აზზე ყველაფერი კარგად იქნება იმედი მაქვს Так, ესე. Давай, давай, ничего, мой хорошо. Аба, მიდი, გასვლაზებ თამაშობ, თან გასვლა, გასვლა. Э. Давай, შემოვიდე ჩვენი პერსონაჟი ახლა და ვატარებ. ვიგებთ 28-ს, იმედი ახ არ წავაგებინებ ჩვენ კლუბს. Давай, მოდი რა ბიჭო. მოდი, შენ თუ არ მო. შენი დენ. ნახ, თუ. თუ დაგოჯარი მე ეს? ხო, მე დამაჯარი ეს. აა, ხო, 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 დაგოჯარი ეს. ე ბიჭო. ვიცი სატუა ჯარი, მაგრამ გამაგდები მგონი. აუ, ნახე, რა ქვია. Ja, die ist eine Etis. Kai modi hat. Kucho. Da va. Da, ra wer va mamuga mes. Tsartmeva na. Kai agar mio, kai. Agar mio, tori gamagdeba marta. Zan ukhesho ra. Hop, ara, ara. Бара, тау. Пас. Моц, моц, моц. Паси момец, паси момец, паси момец, паси момец, паси момец. Чен генна соле, паси момцес. Давай. Бара. Рагац, рагац ролებში ვერ გვიმართლებს. Рагацაშია საქმე. Опа, рахля, кай да упара дурантма. Дуранти იყო ეს. Давай, чатена. Уу, ეგეც ესე. ესეც ესე. 55-29. Ანუ შანსი არ არის წაკებით აღარ წავაგეთ. ეხა ჩვენ просто ეხა ჩვენ რაც გვინდა. ვაი მე მეთქი წავართვი, ბიჭო. წავა. წავართ. Паси, паси მომე. Паси მომე, შენ იყო ფარჩაკი, паси მომე. Паси მომეცით, ბიჭო.
And David, loyalty does go a long way. Davis is a perfect guy. He wants to win. Rora mohta ekhla Israel. Ver mixtis ra iqo megobreba. Opa, chaucherit. Kaoche gorts mixti uknian aruda. Miueparot ra ukheshat ro tkvat ra. Tore gamishu gekhvetsebi gamishu. Nahe. Ai ramindoda. Magari. Adiak. Adiak, bicho. Igroke biwar chven. Es ra. Misho tut pasis. Es dafareba gasagebia. A, uera. Kai moitabuti. Moitabuti. Burti moitash. Akhna. Jari mato chven visvit. It's a good thing. Chart, abara. Ormuz atxamet, toza tertmeti megobrego vigept. Megari. Samoz toza tertmeti. The Pelicans making a switch here. Moore's checked in. Давай, გავედით, გამაყოლ. გამაყოლ, ნახე როგორ მიხსნები, ბიჭო. Ისე. Hop, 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 hop. Სამკულიანი, давай. Ა. მაგრამ ერთი ჩატენო მაინც გვაქვს, რაც მე მინდოდა, ვაიმე, ვერა. მოდი. Ტოფა. Oh, ნახე რა ჩატენო სამკულიანი. Pasimomecit. Nahe ragavat, nahe ra kombinatsiebi. Pasimome. Damtavrda. Meore nahevari iqo. Tu saertot dasrulda tamashi. Შეფასება რა მოგწეს ახლა ჩვენ? შედარებით მაღალი შეფასება უნდა მოიცეთ, იმიტომ რომ არც თუ ისეც უნდა თვითამაშის. აა, ეს ამ ნახევარია ახლა. ბიჭო, რატო ვერ ართმევს აი თითქოს ხო? არა, რო ჩაგდო, გამოყოლეთ, გეხვეწეთ. აკეთ. Бара, а бара. Ушени. Верчатый. Ну, если хва. Изи чатен лай. О, ясно, эти ерзи. Эти ерзи кия радас. Вообще равен арико. А бара. Хоча кой твала. А бара. Короче, чуэнс. 4 ჯერ დავჯარიმდით. 1 ასისტი ჩაგვეთვა. აი მაღლა ზედან. მარჯვენა კუთხეში არის რა. კარგია, გენაცვალეთ. გამაყოლეთ თქვენი ყოფ ფარჩაკები. ტენერა. აი მე ნახე ამობიხდა ტოფარიდან ამოხტა. აა. სუდი იყო ეს. ოპ. რაღაც ზანგა გვითამაშეს ახლა ტო. უშენ გენაცვალე. ეგარ დავამატეთ.
ანუ როცა ჩვენიან საგბურთი და უაწვებით პას, აკეთებენ ჩვენ მიმართულებით პას. ანუ როგორც FIFA-შია, FIFA-შიც ზუსტად მსგავსი სისტემაა ერთ-ერთში. ანუ იგივე სისტემაა, იქაც პას როვაწვებით. ჩვენიანები გვაძლევენ ჩვენ პას და ჩატენა. ეხლა რა ომარას ვენას კარგი რა ომარა. შეფასებას თუ ისეთ კარგი გვაქვს, როგორც ხვდები. წართვირა Doctor Zamina Zayara. Zamenaze var. Gi martals pasots. O, nakhe zamenaze ar gishveben. Tsigi moutsolvart ra. Ara, ara, tsartmeva. Ar vitsi, ro da omgan, ramena irat. Miudi var. Ара, арчагдо. Арцат. Чуй геннацо, гамаколи, гехвецები, гамаколи, бичо. Исрас. Исрас азиз робай. Ойце еха давамугамут, аба эс. Айс. Эс вер михти мегобрига, ай ранайрат. Ра системи А, всё, гасагеви, не хути их работать. Диди хана пчерода стролас. Зазасвен, а, арари, зазарари, зазари. О, паси момец, паси момец. Паси момец. Нормально. Шенген нацоли, каргия. 80-50 вигебт. 50-50. Нахай, ай, вер артмевс, ра. Нело, нело. Цамо, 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 цамо. Абара, абара, абара. Паси момец. Шени опарчат. Ну, Джерарс ту исе. Магари мотамаше квалс. Скилле бис мхрив. Let's it go from 14. Ma. ერთერთმა ჩემმა გამომწერმა მითხრა, რომ შუამდე უნდა მიიყვანო ის ტოცნის ზალო, რა, ანუ როიფსება იქ ხაზი, მაგრამ იმყავს ზოგი ჯერ შუამდე, მაგრამ მაინც ვერ აკდებს. მეგობრო. ამიტომ აქ სულ რაღაცა ტოლა სხვა რაღაცაშია საქმე რა. ანუ სკილზეც არის თვითონ მოთამაშის დამოკიდებული რა, როგორ ისვრის და ასე შემდეგ. Аба, аба туча. Гараფერი. Цартვით, ბიჭო. Მოდი, მოდი პასი. მოდი პასი. მოდი პასი. ე ბიჭო, პასი. აა. ჩაგვიჭრეს, ჩაგვიჭრეს ამის დედა. აი სულ ცოტას და უხსნებით. თან ნელა დაუბიოთ, ნელი არ ვარ ძალიან სტრაფი. სამხულიანი მინდა რატომღაც მეგობრებო, რა და ვერა და ვერ ჩავტენეთ რა სამხულიანი რა. მოწევია ნელნელა. 97-68 ამ შანსი მაინც არ აქვს, იმიტომ 10 წამი დარჩა. და ბოლო ბოლო ტყორცნა არის ჩემი რა. აბარა. კაუჩი ჩვენს აქტივში არის 8 ქულა. არც უცეს ახარბიელო შედეგია, მაგრამ მოვიგეთ. შედეგი სახეზეა. ნუ გადაიხვი. ნუ მოკლეთ ომარამ. კარგად იცით. დებიუტი
კარგი გამოგვივიდა კარიერაში. Да, кое-как раз донები გვემატება, ქულების გვემატება და შესაბამისად სკილიც იზრდება რა. Ай-ай-ай, раз балансები რაღაცები იმატებს. Просто ძალიან ბევრჯერ დავჯარიმდით რა, ერთი ეგარი. Цуди. Каргит, მეგობრებო, მოდით ეხლა ამით მორჩეთ. Правი, იმედია მოგეწონებათ ეს ვიდეო. Ну, ჩემი თამაშის რა გითხრათ, მეგობრებო, მაინც ისე ვერ ვარ. Როგორც საჭიროა, მაგრამ ну, ნემნელა მივეჩვევით ალბათ. Ამ თამაშის გადაღება, იმიტომ გავაგრძელო რომ თქვენ მოგეწონათ და ჩემთვის ეს არის პირველ რიგში მნიშვნელოვანი. Ასე რომ ეს თამაში ყოველთვის იქნება ჩემ სარხზე, სანამ თქვენ ასე ვთქვათ, გინდათ და მოგწონთ. Კარგით, მეგობრებო, დიდი მადლობა ყურადღებისთვის და მომავალ შეხვედრამდე. ნახვამდის.